ჩიტი და მელია. იყო ერთი ჩიტი ჩიორა. ტყეში ერთი მოხერხებული ალაგი იპოვა და ბუდე გაიკეთა. მერე შიგ ჩაჯდა და სამი კვერცხი დადო. სამ კვირაზე გამოიჩეკა პატარა ჩიორები. დედა თავის შვილებს უზიდავდა კალიებს, ევლებსა და ბუზებს, აჭმევდა და ზრდიდა მათ. დიდი ხალუში იყო ჩიორა. ჩქარა დავაფრენ ჩემს ბარტყებსო, მაგრამ მალე უბედურება ეწვია. წყეულმა მელიამ ბუდეს მიაგნო. ხის ძირში მიცუნცულდა და ჩიორა შეძახა. ჩიტო, ჩიტო, ჩიორაო. რაო, ბატონო მელაო? ერთი ბარტყი გადმომიგდე, თორემ შავ დღეს დაგაყენებ. ცულს მოვიტან ცუნცულასა, ხელეჩოსა, წალდუნასა, ხესაც მოვჭრი, ხის ძირსაცა, შენს შეგჭამდა, შენს შვილსაცა. შეეშინა საწყალ ჩიორას. აიყვანა ერთი ბარტყი და გადმოუგდო მელიას. მელიამ პირი დაავლო, ბუჩქებში გაარბენინა და გადაყლაპა. მეორედ კიდევ მოირბინა და შეძახა. ჩიტო, ჩიტო, ჩიორაო. რაო, ბატონო მელაო? ერთი ბარტყი გადმომიგდე, თორემ შავ დღეს დაგაყენებ. ცულს მოვიტან ცუნცულასა, ხელეჩოსა, წალდუნასა, ხესაც მოვჭრი, ხირს ძირსაცა, შენს შეგჭამდა, შენს შვილსაცა. დახუნებულა ჩიორა მეორე ბატყის აიყვანა და მელიას გადმოუგდო. მელიამ პირი სტაცა, ბუჩქებში გაარბენინა და გადაყლაპა. მესამედაც მოცუნცულდა მელია და ჩიტს შესძახა. ჩიტო, ჩიტო, ჩიორაო. რაო, ბატონო მელაო? ერთი ბარტყი გადმომიგდე, თორემ შავ დღეს დაგაყენებ. ცულს მოვიტან ცუნცულასა, ხელეჩოსა, წალდუნასა, ხესაც მოვჭრი, ხის ძირსაცა, შენს შეგჭამდა, შენს შვილსაცაო. წარე დაღუნებულმა ჩიორამ მესამე ბარტყიც აიყვანა და მელიას გადმოუგდო. მელიამ გაარბენინა და სწრაფად გადაყლაპა. უბედური ჩიტი აფრინდა და მოშორდა იმ არემარეს. შემოჯდა ერთ ხეზე მეტად დაღონებული. მონადირემ დაინახა და კითხა. ეგრე მწარედ რამ დაგაღონა ჩიორაო? არ გებრალები? ერთმა წუწკმა მელიამ შვილები დამიჭამაო. აბა წამოდი, მაჩვენე ის წყეული და მე გაყურებირე მის სეირსაო. ჩიტი გაუძღვა მონადირეს და მელიასთან მიიყვანა. მონადირე მელიას თოფი ესროლა. შიგ პირში მოარტყა და კბილები ჩააყრევინა. დანით გაუჭრა მუცელი, ბარტყები ამოიყვანა და ბუდეშივე ჩაუსვა გახარებულ ჩიორას.